მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა „იქ იმყოფებს“. მე ჟურნალისტი ლუკა სტეფნაძე ვარ. დღეს ვსაუბრობთ მხედველობის შესახებ, ზოგადად თუ რა ასაკიდან მან მივაქციოთ ყურადღება თვალს, როდის უნდა მივყვანოთ ბავშვი ექიმთან, რა სიმპტომებით ვლინდება ბავშვებში თვალის პრობლემები. ამ და სხვა კითხვებს უპასუხებს ჩვენს ეთერში რონიკოს ოფთალმოლოგიური ცენტრის სამედიცინო ხელმძღვანელი ექიმი ოფთალმოლოგი მარიკა ცერხოძე. მოგესალმებით, ბატონო მარიკა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისა. მოგესალმებით, მეც მიხარია თქვენთან შეხვედრა კვლავ კიდევ. კი ბატონო, ქავატნა მარიკა, თავდაპირველად ანუ რომ ავხსნათ ზოგადად და ვისაუბროთ თვალის შესახებ, თუ ზოგადად რა აგებულება აქვს, როგორი სტრუქტურა და რამდენად მნიშვნელოვანი ორგანო არის ეს ადამიანის. რა თქმა უნდა, თვალი ერთ-ერთი უნიშნელოვანესი ორგანო ადამიანის ორგანიზმში, იმიტომ რომ თვალის მეშვეობით ჩვენ ვიღებთ 90% ინფორმაციას გარემოდან. ამიტომ მხედველობა ჩვენთვის და ყველა ადამიანისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ამასთან ერთად თვალი არის ერთ-ერთი ურთულესი ორგანო, როგორც ანატომიურად, ისევე ფიზიოლოგიად, და აქ არის თვალში შერწყმული რამდენიმე მეცნიერება, ამიტომ მხედველობის აქტი ეს არ არის ჩვეულებრივად განხედეთ და დავინახეთ, ეს არის ოპტიკა, ანუ ფიზიკა, ეს არის ანატომია, რაც თქვენ გითხარით, და ასევე ეს არის ბიოქიმიური პროცესები, როცა ვადურაზე გარდაიქმნება ეს ქიმიური პროცესიდან, ძებიდან გამოსახულება. და კიდევ ერთი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თვალი ჩვენ უყურებთ, მაგრამ ხედავთ თავის ტვინს. ამიტომ თვალი არის პირდაპირ შეერთებული, ასე ვთქვათ, თავის ტვინთან და ხშირად თავის ტვინის პათოლოგიებიც თვალზე აისახება და ხშირად ჩვენ თვალს პირველად დიაგნოზს. ასევე, რა თქმა უნდა, თვალი არის ორგანიზმის ნაწილი და ყველა ორგანო, თითქმის ყველა ორგანო, კუჯნაწლავიცკი არის, შეიძლება თვალით დაისვას დიაგნოზი, თუ არის სხვა რამე პრობლემა. ანუ თვალზე აისახება ორგანიზმის თითქმის ყველა პრობლემა. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი. ზოგადად შესაძლოა ახლა ზოგადი კითხვა არის, თუ რა იწვევს თვალის პრობლემებს. არის სხვადასხვა დაავადებები, რა თქმა უნდა, თვალის, მაგრამ აი ზოგადად გამომწვევი მიზეზი რა შეიძლება იყოს თვალის პრობლემების? უამრავი მიზეზი არსებობს. ჯერ თვითონ თანდაყოლილი პრობლემები, შეიძლება იყოს ოპტიკური პრობლემები და ადამიანს აქვს ან პლუსი ან მინუსი ან ასტიგმატიზმი. ასევე თვალის, თვითონ თვალის დაავადებები არსებობს, როგორც თანდაყოლილი, მერე შეძენილი, ასევე ორგანიზმის სხვა დაავადებები, ზოგადი დაავადებები, თუ კიდევ ალერგია იყოს, თუ რევმატული დაავადებები, შაქრიანი დიაბეტი, გულსი ძაფთა დაავადებები, ნუ ყველა, როგორც უკვე ვთქვი, ყველა შეიძლება იყოს თვალის დაავადებები და თვალის პრობლემების გამომწვევი. ასევე ჩვენი გარემო, ცხოვრების წესი, არასწორი თანამედროვე, ესე ვთქვათ, ცხოვრება, ეს კომპიუტერები, გაჯეტები და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი მოქმედებს თვალის ზედაპირზე უარყოფითად, ასე რომ ცალკე განცალკავებული თვალი არ არის და ეს დაავადებებია ძალიან ფართო. ყველაზე აქტიური, ასე ვთქვათ, რომელს გამოყოფთ, ყველაზე აქტიური დაავადებები რომელია თვალის დაავადებებიდან გავრცელებული უფრო საქართველოში და ზოგადად? სტატისტიკას რო მივყვეთ, ჯანმოს მონაცემებით ყველაზე ხშირია, რა თქმა უნდა, კატარაქტა. მაგრამ ამასთან კატარაქტა არის ყველაზე, ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ვთქვათ, დაავადებაზე მადლიანი დაავადება, რომელიც მკურნალობა არის ძალიან ეფექტური, არსებობს, რა თქმა უნდა, ოპერაციები ყველა კარგად იცის. და ეს ოპერაციები წარმატებით სრულდება საქართველოში ძალიან მაღალ დონეზე, ისმევა ხელოვნური ბროლი და მერე ადამიანი კარგად ხედავს. ასევე გულსი ძაფთა დაავადებები მოქმედებს თვალის ბადურაზე, იწვევს ასაკობრივ ცვლილებებს, დეგენერაციებს, რაც ასევე მხედველობის დათვეითების ერთ-ერთი მიზეზია. და მესამე, ალბათ ძალიან აქტუალურია ჩვენთვისაც, ეს არის მიოპია, ანუ მინუსი, რომელსაც ეძახიან 21 საუკუნის ეპიდემიას სოფიოში, რადგანაც ძალიან მომატებულია ეს რაოდენობა პაციენტების, განსაკუთრებით განვითარებულ ქვეყნებში, მაგალითად იაპონიაში და სამხრეთ კორეაში 95% ბავშვს აქვს მიოპია. და რითი არის ეს აშიში? კარგი, ცათვალეს გაიკეთებს და ხედავს, მაგრამ მიოპია პროგრესირებს, შესაბამისად იზრდება მინუსის ნომრები და შესაბამისად შეიძლება გაქვთ ბადურაზე პრობლემები, როგორცა ნახეთქები, ან ცენტრალურ ზონაში, ან პერიფერიაზე ბადურის ჩამოშლა შეიძლება განვითარდეს. ამიტომ
მიოპიაც ესეთი სერიოზული ძალიან პრობლემაა დღესდღეობით. Ukraina ხაი ბავშვებში ერთად გავრცელებულ დაავადებაზე ისაუბრებ და რამდენად მნიშვნელოვანია ქალბატონ მარიკა რომ აი ადრეულ ასაკში ბავშვი ვაჩვენოთ ოფთალმოლოგს და ზოგადად რა სიმპტომებს უნდა მიეცეთ და ყურადღება რადგან შესაძლოა სხვა რაღაცა ეგონოთ ხოლმე და ეს იყოს თვალიდან გამოწვეული. როდის არის მისაღები რომ ბავშვი პირველად თქვა წავიყვანოთ ოფთალმოლოგს? რა თქმა უნდა, რაც უფრო ადრე მივყავთ ექიმთან, ჯანმრთელ ბავშვსაც მით უფრო კარგია, იმიტომ რომ ხშირად არეგოდება მშობელი და ბავშვი მით უმეტეს ვერ იტყვის, რომ ვერ ხედავს ან რამე აწუხებს. მით უფრო კარგია, იმიტომ დაავადების პრევენცია უფრო ადვილია, ვიდრე უკვე განვითარებული დაავადების მკურნალობა. სამწუხარო ჩვენ ქვეყანაში არ არსებობს პროტოკოლები პედიატრიაში, როდის უნდა აჩვენონ პაციენტი ბავშვი ოფთალმოლოგს. როგორც წესი, პაციენტი უნდა ინახოს დაბადებისთანავე, ამას აკეთებს ნეონატოლოგი, თვალის ანატომიას როგორ არის თვალბუდეში თვალი, როგორ ახელს თვალს, როგორ ამოძრავებს, ასევე საცრემლე პარკის პრობლემები ხომ არ აქვს, ხშირად ინფექციებია ხოლმე თან დაყოლილი. შემდგომ უკვე 2 თვის, 3 თვის ასაკში ჩვენ შეგვიძლია შევამოწმოთ, როგორ აყოლებს შუქს, მხედველობას ბავშვი, როგორ ატრიალებს თვალებს და როგორ საგნებს ხედავს თუ არა. 1 წლის ასაკშიც უკვე რაღაცებს ხედავს და ამას ყველაფერს რა თქმა უნდა სპეციალისტი უფრო კარგად გააკეთებს. 3 წლის ასაკში უკვე საგნობრივი და სურათების დანახვა და შეიძლება მხედველობის განსაზღვრა. ასევე ჩვენ უკვე დღეს თბილისში შეგვიძლია განსაზღვროთ ბავშვის რეფრაქცია, ანუ ხომ არ აქვს ბავშვი პლუსი მინუსი ან ასტიგმატიზმი. არსებობს ესეთ სპეციალური ჩვილბავშვთა აპარატები, რომელიც გვაძლევს ზუსტ ობიექტურ მონაცემებს. და რაც უფრო ადრე გაუკეთებთ ჩვენ ბავშვს სათვალეს თუ ჭირდება, მით უფრო კარგად განვითარდება მხედველობა. აქ მინდა გითხრა გაუცილებლად კიდევ ერთი შეცდომა, რაც ხშირად არის ხოლმე რატომღაც, რომ წლამდე ბავშვი ხშირად აქვს ხოლმე სიონი. ეს სიონი შესაძლოა იყოს ასე ვთქვათ ფუნქციონალური, ანუ რადგანაც არ არის ჯერ ჩამოყალიბებული სრულად ნერვული სისტემა და თვალის მოძრაობა არ არის სწორი. მაგრამ თანდათანობით ერთი წლის შემდეგ ეს სწორდება, მაგრამ ესეთი სიონი შეიძლება იყოს უკვე მართლა პათოლოგიური. აი აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ამის განსაზღვრა და ნებისმიერი ასეთი ჩივილის დროს თუ დედამ შეამჩნია რომ ბავშვს აქვს სიონი, აუცილებლად უნდა აჩვენოს თვალის ექიმს, რომ განსაზღვროთ არის ეს ფუნქციონალური და თავისით გაივლის თუ არის სამკურნალო და რაც უფრო ადრე ვიწყებთ მკურნალობას, მით უფრო ეფექტი იქნება და არ განვითარდება ზარმაცი თვალი და სხვა პრობლემები. ასევე მინდა გითხრათ, რომ ბავშვის თვალი იბადება ბავშვი +3. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ არ არის მოწყობილი ბუნები ევოლუციურად იმისათვის, რომ ახლო მანძილზე კარგად ხედავს. ბავშვის თვალი ხედავს დიდ საგნებს, ფერად საგნებს. ამიტომ ტელეფონები, გაჯეტები, როცა მშობელი აძლევს პატარა ბავშვს, რომ არიტიროს, გაჩერდეს, დედას რაღაც სხვა საქმეები აქვს, ეს არის ძალიან დიდი დანაშაული, იმიტომ რომ ბავშვის თვალი ახლოსთვის მოწყობილი არ არის, შესაბამისად თვალი იძაბება და მეორე უკვე სხვა პრობლემები ჩნდება. 5 წლამდე კომპიუტერი ბავშვისთვის არ არის საერთოდ არ შეიძლება. ყველა რამდენიმე პრობლემა ჩამოთვალეთ 1 წლამდე ბავშვებში და ანუ ერთ-ერთი აქტიური პრობლემა ითვლება ხოლმე რომ 1 წლამდე ასაკში ხშირად ანუ ხდება საცრემლე თვალის ასე თქვა პრობლემა. ანუ ამ შემთხვევაში მშობლები არ აქცევენ ყურადღებას იმდენად ან თუნდაც რამე თავისი მეთოდებით მკურნალობენ და რამდენად მნიშვნელოვანია და რამდენად შეიძლება ამან მოახდინოს გავლენა თვალზე უკვე მომავალში. იცით რა შეიძლება ფედველობაზე ეს ნაკლებად ახდენს გავლენას, იმიტომ რომ ეს არის სათრემლე გზების დახშობა, როგორც წესი, იმიტომ რომ ბავშვი როცა იბადება, ჯერ მუცათყოფნის დროს სათრემლე არში არის ესეთი საცობები, ჟელესებური საცობები, რომელიც დაბადების შემდგომ უნდა გაიხსნას თავისით და ცრემლი თვალიდან უნდა გაედინოს წვერში. როცა ეს საცობი არ გაიწოვს, შესაბამისად ხდება ჯერ ცრემლდენა, მერე ინფიცირება ამარტის და ჩირფოვანი გამონადენი, რასაც რა თქმა უნდა დედა აქცევს ყურადღებას და მიდიან ხოლმე პედიატრებთან. პედიატრი როგორც წესი უნიშნავს ანტიბიოტიკებს, ან თქვა ანტიბიოტიკს და ჰორმონს ერთად არსებობს ესეთი წვეთები, რაც აბსოლუტურად არ არის ასე ვთქვათ კარგი ამ შემთხვევაში, რბილად რომ თქვა. უნდა გაკეთდეს პირველ რიგში სპეციალური მასაჟები, ამას თვალის ექიმი
ასწავლის, რომ ამ მესაჟების მეშვეობით ეს ათობი შეიძლება თავისითაც გაიხსნას და სადღაც 4 თვემდე ჩვენ უნდა მართოთ ისე, რომ აქ არ იყოს ჩირქოვანი გამონაკელი ამ შემთხვევაში. Да, 4 თვის მერე თუ ეს პრობლემა ჩვენ ვერ მოაგვარებთ ესე კონსერვატიული მეთოდებით, მაშინ კეთდება ბუჟირება და ამ საცრემლე არხის გახსნა. ეს უკვე არის მექანიკური პროცედურა, საკმაოდ კიმნეული, მაგრამ არც ეს არ არის საშიში, სადღაც 4-დან 6 თვემდე ეს პრობლემა უნდა იყოს მოგვარებული. გასაგებია. ანუ გარდა ჩვილი ასაკისა, ძალიან ხშირად არის ხოლმე ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური, რაც ჩვენს გარშემო გამიგია და ანუ ასე არის ზოგადად, სკოლის ასაკში ხშირად მიმართავენ ვიზიტზე, ანუ ოფთალმოლოგს, ანუ ბავშვებს, მაგრამ არის ისეთი, ანუ ეს რა არის ამის ძირითადი გამომწვევი მიზეზი, რომ უფრო ხშირად ამ პერიოდში მიმართავენ ხოლმე მშობლები, მიყავთ ბავშვები ოფთალმოლოგთა და როდის არის აი დაგვიანებული ექიმთან მკურნალობა, ანუ რა თქმა უნდა ეს კატეგორია, რომელსაც ამ პერიოდშიც არ მიყავს, როცა რაიმე ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ესეც არის ჩვენი ოფთალმოლოგების აღფრთების საგანი, როგორც წესი, იმიტომ რომ ბავშვ თუ აქ რაც გვფიროთ და ადრე არ მიუყვანიათ ოფთალმოლოგთან და ბავშვს აქვს პრობლემა, როგორც წესი სკოლის მისვლის დროს ის უფრო პედაგოგი ამჩნევს ხოლმე, რომ ბავშვი ვერ ხედავს დაფიდან, ან ნუ შობელიცო ვერ წერს ლამაზად, თქვა ხას ვერ ასწორებს და ასე შემდეგ. Ну, აქ უფრო ვლინდება, რადგანაც დაჭირთვა იზრდება თვალზე. ამასთან ერთად, უკვე ჩვენ პირველ პასემები კომპიუტერთან არიან ძალიან მჭიდრო კონტაქტში, რაც მე ამას არ ვქმნა, ну, რა ვქნა ხეთა. თან პლუს ონლაინ კურნალო, ონლაინ გაკვეთილები და ეს პანდემია, ეს ყველაფერი იწევს ზედმეტ დაჭირთვას ფედერალობის ორგანოზე და თუ ბავშვს აქვს ამ პრობლემა, ეს ვლინდება ძალიან აშკარად ამ პერიოდში. ამიტომ ყველა მშობელს გურჩევ, როცა სკოლაში შეყავს ბავშვი, ყველა აკეთებს პოლიკლინიკაში ფორმა ასეგლეთ წოდებულს, ხოლო სკოლაში მიიტანოს და სამწუხაროდ როგორც ჩანს, თვალის ექიმი ამ დროს არ სინჯავს. ელემენტარული ხედელობის განსაზღვრა შორისთვის ის დაფა, რომელიც ასოები, კონციფები, რომელიც არის ყველა პოლიკლინიკაში, არ ამბობ ახლა სხვა აპარატურა შეიძლება არიყოს ყველა კარგად აღჭურვილი, მაგრამ ის ელემენტარული კვლევა, რამდენს ხედავს ბავშვი შორისთვის, ეს მაინც უნდა ჩავტაროთ ბავშვს სკოლის მისვლის წინ. თუ ბავშვმა ვერ დაინახა, მაშინ უკვე რა თქმა უნდა უნდა მიიყვანოს პროფილურ კლინიკაში და გამოიკვლიოს ხედველობა. თუ ბავშვს აქვს რამე მანკი, იგივე მინუსი ან მიოპია, თქვათ ახონ ხედველობა და არ უკეთია საფალე, ცუდი ხედველობა ჯერ ერთი წელს რო ბავშვის მინუსი იზრდება. ძალიან სწრაფად, იმიტომ რომ თვალი აქვს დაძაბულ მდგომარეობაში, ასევე ხდება ასტიგმატიზმი. მეორე რომ ბავშვი ცუდად სწავლობს, ბავშვი ნერვიულობს და ეს იწვევს ფსიქოლოგიურ პრობლემას, არ მარტო თვალი აქ არ არის. შეიძლება აი ესეთ სიმპტომებს ხდება რომ სკოლის პერიოდში უფრო მოდიან ბავშვები, როცა იწყებენ სწავლას. და ხედელობა ასე ვთქვათ იძაბება და იწვევება განსაკუთრებით. გასაგებია. აი როგორ ხდება ძირითადად ხედელობის კორექცია ბავშვებში? ბავშვებში ორი მეთოდი გვაქვს, ფედელობის კორექციის სამი მეთოდი არსებობს, ეს არის საფალე, კონტაქტური ლინზა და ოპერაცია, მეთოდ 1-ი წელიდან კეთდება ძირითადად, თორთა უკვე თვალი ამთავრებს ჩამოყალიბებას, მაგრამ ბავშვებში ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად ვიფაროთ საფალე და კონტაქტური ლინზა, ეს ორი მეთოდი არსებობს. ძირითადად, აი გააჩნია თუ არის სხვადასხვა ფედელობა სხვადასხვა თვალში, შეიძლება ახლობებიც გაუკეთოთ, რომ არმაც თვალი ეგრეთ წოდებული არის თორმე ტერმინია, მაგრამ ესე ვეძახით, ეს ამას ვუკურნალოთ. თქვენ კი საუბრეთ ზოგადად ასე ვთქვათ ეკრანთან მიმართებაში პრობლემაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ ეთერის ბოლოს რომ შევაჯამოთ, მხედველობის რა პრობლემებს წესა ეკრანთან ყოფნა და ზოგადად ბავშვებში ან ყველაზე აქტუალური რაც არის, რა არის გამომწვევი მიზეზი ძირითადად, აი რა რჩევთ და რეკომენდაციებს მიცემთ შობლებს რა უნდა გაითვალისწინოთ და ასევე მინდა ეთერის ბოლოს შევაჯამოთ და აღნიშნოთ ისიც კოვიდთან დაკავშირებით, რადგან სოფლიოში არის ჩვენ რასაც ვებრძოლებით პოპული სოფლიო ორი წელია კორონავირუსი, აი რა გავლენა მოახდინა ბავშვებში, ესეც რომ ვთქვათ და შევაჯამოთ ამით ჩვენ დღევანდელ. Ну, ძირითადად ორგან თვალი საერთოდ ევოლუციურად არის ისე მოწყობილი, რომ უნდა დაინახოს ტექსტი ანარეკლი ფურცლიდან, თქვათ წიგნიდან წაიკითხოს. კომპიუტერში ჩვენ ვიცით, რომ ეს არის მოცინცინე პიქსელებიდან შედგება ეს ტექსტი, ხო?
ეს იწვევს თვალის ძალიან დიდ გადაწყვეტას და როგორც წესი ორი რამ ვითარდება კომპიუტერთან მუშაობის დროს, ამას ქვია კომპიუტერული ფედელობითი სინდრომი, მარტო ფედელობაზე მათ ახლა საუბარი აღარ ვიტარებთ ფსიქოლოგიურზე, ხერხემალი და ასე შემდეგ, ხო? კომპიუტერული ფედელობითი სინდრომი შეიცავს ორ კომპონენტს, ეს არის მშრალი თვალის დაავადება და ასთენოპია, ანუ ფედელობის დაღლილობა. ეს ორი რამ ვითარდება, თუ ადამიანი დიდ დროს ატარებს კომპიუტერთან, არ იცავს ელემენტარულ წესებს, მაგალითად, ყოველ 20 წუთში 20 წამით უნდა გავიხედოთ შორს, აი ესეთი წვეტები უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ დაჟინებული მზერა იწვევს, რა თქმა უნდა, თვალში და კუნთის დაძაბვას, ასევე თვალის ზედაპირის ამოშრობას და თვის ბოლოსკენ ადამიანი უკვე თვალებსაც ვერ ახლავს, ვინც მუშაობს კომპიუტერთან, ის ძალიან კარგად დამეთანხმება ამაზე. ასევე ბავშვებში ეს კიდევ გასმაგებულია ეს პრობლემები და გარდა ამისა, რომ სკოლის სწავლა აქვს მონიტორთან, ხო, კომპიუტერთან, მე როგორც წესი ისე ტელეფონს უბრუნდებიან და თელი დღე ბავშვის ის მონიტორთან და გაჯერთან. ეს არის ძალიან ცუდი, ამიტომ შობლებს ძალიან დიდი გულისხმობა ყურადღება ჭირდება. ხშირად უკვე ჩხუბიც კი უწევთ ბავშვებთან, იმენა დამოკიდებულები ხდებიან ეკრანთან, მაგრამ ეს უნდა გააზრიოთ აუცილებლად. ამიტომ პროფილაქტიკა, რაც გითხარით, ეს 20 წუთიანი შესვენებები, 20 წამიანი ყოველ 20 წუთში და საერთოდ დრო უნდა იყოს შეზღუდული კომპიუტერთან ჯდომის. მაგალითად გითხარით, რომ 5 წამამდე საერთოდ არ შეიძლება, 5 წლიდან 7 წამამდე, სადღაც 15, 20, ну максимум 9:30 საათი, ну როცა სწავლა არ არის, აი ესეთი რეჟიმი და უფრო დიდი დრო გარეთ. აი ხა როგორც წვეთებს უწევთ, თითო წვეთი სამჯერ დღეში წამალი, ისე უწევთ ხოლმე დღეს 2 საათი გარეთ ყოფნა მზის შუქზე. იმიტომ ბავშვი ადრე იყო ბავშვებს ვერ შემოიყვანდი სახლში, ეხლა პირიქით ვერ გააკეთებს. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Ну, რა თქმა უნდა, პანდემიამაც ხელი შეგვიწყო, რომ ეს ფედელობითი რეჟიმი დარღვეულია ბავშვა ძალიან დაძაბული. გარდა ამისა, პანდემია როგორ მოქმედებს თვალზე? რა თქმა უნდა, ანთებები, თვალის ზედაპირის შეიძლება განვითარდეს კონიუნქტივიტების სახით, ასევე შეიძლება იყოს ფედელობის ნერვის ანთება, ერთ პაციენტი მყავდა პოსტკოვიდური სინდრომი და გადადება, ინფექციის გადადება თვალიდან ხდება. Ну, ეს შეიძლება იყოს თელი, თვალიდან თვალში, ძირითადად რა თქმა უნდა ხარისხოვანი ძით, მაგრამ თვალიდანაც შეიძლება კოვიდი მართოს ადამიანს. ანუ ეს მოკლედ, არ თუ კიდე კითხვა გაქვთ რამე, შეიძლება რამე გამორჩა ფაქტი კიდე. პირიქით საკმაოდ რთლად ამოვწრავოთ ვისაუბრეთ თვალის შესახებ და ჩვენს მენეს კიდევ ერთხელ მივეწოდეთ ამაზე ძალიან ასე თქვა მნიშვნელოვანი ინფორმაცია თქვენი მეშვეობით. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, დაგემშვიდობებით. მე კი შევახსენებ ჩვენს მენეს, რომ ჩვენ დღეს საუბრობდით ზოგადად ხედველობასთან დაკავშირებით და ასე თქვა რა გართულებებს იწვევს ხედველობის დარღვევა ბავშვებში, როდის უნდა მიმართოთ ექიმს და როგორ ხდება მკურნალობა, დიაგნოსტიკა. ამ კითხვებს კი ჩვენს ეთერში პასუხობდა ექიმი ოფთალმოლოგი, რონიკოს ოფთალმოლოგიური ცენტრის სამედიცინო ხელმძღვანელი მარიკა ცერცვაძე. მადლობა ქალბატონო მარიკა, ნახვამდის. მადლობა, ჯანმრთელობას გისურვებ. ნახვამდის. ჩვენ კი მომდენო ხუთშაბათს დაგიბრუნდებით დროებით.